იდეალურია, ხო? ოღონდ ეხა გამოდი, გამოდი მენიუდან, გამოდი მენიუდან, კი არა, თამაშიდან გამოდი, ოღონდ მუსიკები ჩავუციო, თორე არ ვიცი. გამო, გამო, გამო თამაშიდან, ეხა გეტყვი, სად შეხვიდე? მადლობა გამიწერეს, ვის გაიხარე, კასტუმში შედი, სეტინგები, ნუ ჩქარო ბიჭო, სეტინგებში შედი, სეტინგებში. გეიმ სეტინგში. ერორს დააჭირე. Nicolas Cage smile. კიდე. ვითომ კედელს ვაყენებ. კიდე. აუ აგვიან. ოპა! ოპ. ო, кай კაც. Menu SFX-ი 5-ზე. აჰა, ცოდნია. RR-ს დააჭირე. არა ბიჭო, 5-ზე. პაკის ხმა ხომ უნდა გავიგოთ. შედი. ო მე ძალიან კაცრი მასწავლებელი ვიქნები. Custom-ში შედი, რომა ჩემო ბიჭო, შედი, setting-ში კი ბატონო, game setting-ში კი ბატონო. Error-ი? არა, იქ სხვა არის. 5 R1 Nicolas Cage smile. Oh! Опетхти. Кастумში შედი. გახდა 10-ის ნახევარი. Oh my god. აიჭრა. შერკინებას გავაკეთებ. ხა რაც ვთამაშებ, შედი, გამოდი. მაჩხანები გადააჭოდა იმას, რა ქვია, არა ის ვინ, ეხა ვინ არის, ვინ თამაშობს. შერკინებას გავაკეთებ, გადადი. ჰუ! RR-ს დააჭირე. RR-ით ჩემ თავს გაფიცებ. RR-ით. შერკინებას გავაკეთებ, რა ქვია, ეგ შენ გინაცვა. კიდე ერთი. ორ ნახევარი მიწერია ერთიან. კაი. Game Music Volume ეგა. თან იცინის და იმაშულ. ჩამო ეხლა gameplay music volume-ში და გაანულე ჩემთვის გაფიცე. ჰუ! აბარა, გასპამეთ გულები ჩვენ შევძელი. ჰუ! ჰალელუია. Аллилуйя. Кайя, эха шенец. Киде кай, торе მეორე შეკინებას ვაკეთებდი, მოატყუე ერთი გასცა. გასცა кай. Да არის ლელო მეგობრებო, არის. ხო, 12. აჰა, გუნდი, კი ბატონო, ოკეი, დაასტოპე. Кай, ვითომ მე მიჭიროს. ესე იგი, რავი, გუნდი, როგორია, ну, ნეტუკაია, მილიტაო, ხო, მილიტაო კაია, უმტიტი შეცვალე ცოტა ნელია. ან შედოუ დაუყენე და იფრენს. კაროჩე, კიდე მარსელოს შედოუ, ან ხო, ну, მარსელოს შედოუ ჯობია, ну, შუაში ნორმალური არის, ნახევარდაცვა, ეს პორტუს მაგიურად. Ну, короче, ასენსიოს მაგიურად დემბელე და რამდენი ვიცნე შენ შეხუმრობაზეო. Короче, ხალხი მწერს, გაიხარეთ, მადლობა, ჯიგრები ხარ. ხო. Короче, кай, მაიცადე. ფატი დააყენე ასენსიოს მაგიურად. კომენტატორის პაროდი, ხო, ბაზარი არა. აია. და კაროჩე, кайია და მე მოგწერა, ჩემთავს გაფიცე, გახსენი პაკებით ორი აუფეთქდი, გავგიჟდი. კაი, დაზად. кайია. ყველაფერი кайია, ყველაფერი კარგად იქნება, საქართველოს გაფწინდება. წავიდა ბა, ნიკოლოზის სისტემა. მოიცა. ვა, ბაზარი არა, წავიდა.
نيكولوزي سيستيما ჯერ ვადებილი თუ ვადებილი წავით მიდი ეგა ჩიმ ქერი ხარ ჩემ თვალში არაფერი ისეთი x კიჭა ყავდა არ შეაშინოს ადა ე ხო ო აბ ბიჭო უკრაინა უკრაინა აი უკრაინელებზე ნაწყენი ხარ დააფიქსელე კაი შემდეგ ოპა ხო გადადნობილი კაი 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 მიდი რამე კაი ух შენი ვოლკაუტი არა მიდი FIFA დევის ნიჩივო ну ესპანეს აწყობს შერკინება შერკინებას გავაკეთე FIFA ერთ თუ არ დააგდო აბრაგანი მიიწევს წინ ხო ხო ეგ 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 აბრაგან უი მუსიკე ბაზარი არა მე რო უსმენ არაფერი არაფერი xxxx კაია გადათნობილი 2 xxxxx კამ xxxx ნო ეს ვინა კოკე 85-იანი აბა რა რამე დააგდე კი სულისკვეთება არაფერი ისეთი გასხოვე ოპა ცხვიბრა ნუ გიხარია skip აპ შერკინებას გავაკეთე win skip x კიდე ხო გახსნი პაკებს აბა რა შერკინება მინდა შერკინება გადააჭოდა ბჭო ეხა ვინ თამაშობენ წინ ვინ არიან რა რაკს აღარ უყურებ რა მე ისევ ჩარჩენილი ვარ გადააჭოდა მე კოშ მოატყუე ერთი და ალის ლელო მეგობრებო ო მიდი ეს ვინა ა ფორლან შერკინება წავიდა არ ხო ნუ არაუშავს მედია ჩლიფინა კომენტატორი დღეს არ რაგბი არა მეგობა არა რაკ ვერ გაიტანა ეს მეორე ბანანაშვილი კი არა და მეორეს რა ქვია დამავიწყდა რა მაგარი კაცია 3000 ჩემი აზრით ყველაზე უფი კომენტატორი არის ტატო ბაციკაძე მართლა ვაღიარებ რა ტიპი არის სტატისტიკოსი ყველაფერი იცის არაფერი კამ 400 კაცი გვიყურებს ხო გაიხარეთ ჯიგრები ხართ მადლობა იქამდე და რა ხდება იაპონიაში ვარ 450 კაცი ვიყურებს მადლობა გაიხარეთ მიდი თორ შერკინება ეგრევეჩ skip და ბოლოპაკი გვატყუებ რომე მესის მოძრაობებს აკეთებ ისე ხსნ პაკებში და მორჩა ეგრევე რომას პაკები და წავიდა